კახეთის ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტ ჯიმი ჯავახია საქართველოს სპორტის დამსახურებული მოღვაწის წოდება მიენიჭა. ჯილდო ჯავახია სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმა ლევან ყიფიანმა პირადად გადასცა. ჯიმი ჯავახია ამაყობს მიღწეული წარმატებით და ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ ახლა უფრო მოტივირებული იქნება საყვარელი საქმის კეთებისას. ჯავახია იმასაც აღნიშნავს, რომ კახეთის ჭადრაკის ფედერაციის 8-წლიანი არსებობის ისტორიაში 2014 წელს იგი ყველაზე წარმატებულ ფედერაციად დასახელდა, რაშიც ჯიმი ჯავახიას თქმით დიდი წვლილი თელავილ ბიზნესმენ შოთა დემინაშვილს მიუძღვის. უკვე მოწმადა და ბრძანება ჩამოვიდა, რომ ოფიციალურად უკვე მომენიჭა ორი დღის წინ. რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის ძალიან დიდი წარმატებაა. ძალიან დიდი, რა თქმა უნდა, იმისთვის, რომ ეს ძალიან დიდი წოდებაა სპორტში და ეხლა უფრო მეც იმას სტიმულს მაძლევს, რომ უფრო მეტი ვიმუშაო, უფრო მეტი ვაკეთო კახეთში ქართული ჭადრაკის განვითარებისათვის. ბავშვებთან უფრო მეტი მუშაობა იყოს საჭირო.